გაზაფხულზე აშენებ, ნიადაგი უნდა დამუშავდეს, როდის? შემოდგომით 5-6 თვით ადრე. ეს დავამუშავეთ, დავფარცხეთ. ღრმა მოიხსნა ჯერა და მე დამუშავდა. ეხლა კიდე ფარცხი გადავატარეთ მესამე ვარიანტი უკვე და ეხლა მზად არის უკვე გამოშრა მიწაც. სისველი კი არის ქვევით, მაგრამ უკვე ნესტი არის საკმარისი. ამ ნორმაზეა 60% უნდა იყოს დაახლოებით მიწის ტემპერატურა, ნესტიანობა. ამისათვის ჩვენ რა გავაკეთეთ? პირველ რიგში უნდა დავგეგმოთ. რო დავგეგმოთ, ამისათვის ავიღეთ ჩვენ კვლები პატარა მცირე ზომის სანერგისათვის, რომელიც მცირე ზომის სანერგე საერთოდ კეთდება დამხმარე ფართობი და სასარგებლო ფართობად ნაწილდება. პირველი სასარგებლო ფართობი არის 60% და დამხმარე ფართობი ასეთ სანერგეებში არის 40%. არის შემთხვევები, როდესაც თუ ტერასას გააკეთებ კიდე, არის შემთხვევები, როდესაც 50%-ზე გადის. ამისათვის ჩვენი დღეს მიზანი არის ტყის სანერგის მომზადება 5 მეტრიანი სათესი კვლებს ვამზადებთ. ჩვენ გავაკეთეთ ახლა დავსვით ნიშნულები, გავაკეთეთ მონიშნები ყველაფერი, თოგი გავაბით, სასველი გზებზე, ბილიკებით მოვნიშნეთ და ახლა ვიწყებთ რას? ამ სათესი კვლების დამუშავებას. ჯერ უნდა მოვთოხნოთ, გავაფხვიეროთ, მერე თუ რამე ქვაში ხვდა ან ტოტი ან ფესვი ან რაღაცა, უნდა გავწმინდოთ მაგ ნარჩენებისაგან და ამის მერე უნდა დავიწყოთ კვლების გაკეთება. პირველი ბრიგადა აკეთებს კვალს ჭარბტენიანი პირობებისათვის, ამიტომ ქვია ჩვენს დღევანდელ მეცნიერებს სასკოლო საცდელ სანიმუშო ფართობი ქვია. ამისათვის პირველი ბრიგადა თურმანაულის თავმჯდომარეობით აკეთებს ჭარბტენიანი პირობებისათვის, რომლის სიღრმეც უნდა იყოს დაახლოებით თავისი ბილიკებით 20-25 სანტიმეტრი. მეორე ბრიგადა აკეთებს მშრალი პირობებისათვის, სადაც უნდა იყოს დაბლა სულ მთლიანობაში თავის ბილიკებით 20-22 სანტიმეტრი და მესამე არის თანაბარ დონიანი კვლები. ამისათვის ჩვენ უნდა დავიწყოთ რა? ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რომ ჭარბტენიანი პირობებისათვის კეთდება კვლებიდან ამოღებული მიწა, ბილიკებიდან ამოღებული მიწა უნდა დავყაროთ კვალზე. მოვასწოროთ უნდა. მეორე ბილიკამდე უნდა მოსწორდეს ყველაფერი. ამის მერე გვერდები უნდა მიიტკეპნოს ისეთაირად, რომ დატკეპნის გვერდების ზომა დაქანება იყოს 40-45 გრადუსი. რათუ გინდა ახლა ეს 40-45? იმიტომ გინდა, რომ წვიმის მოსვლის შემდეგ არ მოხდეს ამ ადგილის ჩამორეცხვა. საერთოდ ჩვენ რო შევარჩევთ სანერგეს, სანერგის ფართობი უნდა ავიღოთ ვაკე პირობებისათვის. ვაკე პირობებიდან 2-3 გრადუსი, მაქსიმუმი 3-5 გრადუსი და მთიანი პირობებისათვის, როდესაც არის დახრილობა 15-20 გრადუსი, მაგ შემთხვევაში უნდა ავიღოთ ტერასა უნდა გავაკეთოთ. აი ჩვენ ნახეთ ის ადგილი, სადაც ტერასა უნდა გაკეთდეს ფაქტიურად. დაახლოებით ნაკლები დახრილობით არის. ამისათვის ჩვენ გვაქვს ყველაფერი, თოხი, ბარი, ყველაფერი, ფოცხი, ურიკა. დავიწყოთ მუშაობა ისეთაირად, რომ ჩვენ მოგვიწვიოს ამ კვლების გაკეთება, მომზადება, ჯერ ნიადაგი მომზადეს კვლების მთლიანობის ფართობის მიხედვით. დაიფარცხოს, მოსწორდეს, როგორც ეს დარიგია, გავზომოთ, შევისწავლოთ, თუ კარგად არის დაფარცხული და შიგ სარეველები და რამე აღარ ურევია, მაგ შემთხვევაში დაიწყებთ ჩვენ გვერდების კეთებას. ესე იგი, ამოვიღებთ მიწას, დაუშვათ ჭარბტენიანი პირობებისათვის არის თუ არის კვლებიდან ამოვიღებთ და ბილიკებიდან ამოვიღებთ და კვლებზე დავაყრეთ, მშრალი პირობებისათვის კვლებიდან ამოვიღებთ და ბილიკებზე დავაყრეთ, რომ სიღრმე მივცეთ, ხოლო თანაბარი ზომისას ჩვენ მოვდგებნით ფეხით ასე
მოვუდგებდით და ბილიკებს გავაკეთებთ.
შემთხვევაში ამ ხელსაწყოს სიგრძე არის კვალის სიგრძე არის 1 მეტრი, დახრილობა არის 40-45 სანტიმეტრი, ბილიკის სიგანი არის 9 მეტრი. აქ ყველაფერი აქვს თავისი დამაფიქსირებელი ადგილები, სადაც ჩვენ აი შეხედეთ როგორ არის, ავიღებთ ამას, აი მოთხარესა, აი შეგვიძლია დააფიქსირე ჩარტი მაშინ, ჩარტი. აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დავაფიქსიროთ ისე რომ არ ხო სტანდარტული ზომა დავიცვათ, აი დაფიქსირებულია ახლა. აქაც შეგვიძლია დავაფიქსიროთ, აქაც 4 ადგილზეა დასაფიქსირებელი ადგილი. ხო. აი თავისი რგოლები აქვს და თავისას ჩვენს ჩავსვათ ყველაფერს. ისე რომ აი ეს ხელსაწყო ჩემი აზრით ხვალდაზე სატყეო დარგის მუშაკებისათვის, ვინც სანერგესში მუშაობს, სანერგესში შეუცვლელი ხელსაწყო იქნება. და ვნახოთ ახლა ეს შემდგომში ახლა ინსტრუქცია ფაქტურად მზათა მაქვს, დავწერე და უნდა გავაკეთო ისე რომ დაპატენტდეს ეს ხელსაწყო. გავზომოთ, აგერ არის შეზღუდული შესაძლებლობის პირთათვის კვალი, რომელიც სიმაღლით, აი შეხედეთ, სიმაღლით არის ჩემო ხალხო, აგერ არის შეხედეთ თუ არ არის უსწორდება კვალის სიმაღლეს, მივხვდით? კვალის სიმაღლეს. ბილიკზე ისე შეუძლია თავისუფლად გაიაროს მისი ეტლით, რომ ნორმალურად გაიაროს და ნორმალურად გადაწყვეს კვალს, რათა თავისუფლად შეერლოს ნებისმიერი თესლის ჩათესვა სათეს კვლებში. შეზღუდული შესაძლებლობის პირთათვის სათესი კვალი უნდა იყოს 40-50 სანტიმეტრი. ხოლო ჩვენ რა გავაკეთეთ ამ შემთხვევაში? ჩვენ ბილიკების ხარჯზე ავამაღლეთ კვალი. შეზღუდული შესაძლებლობის პირთათვის ეს არის დაქანება არის აქ დაახლოებით 10-12 გრადუსი. ამისათვის პატარა ტერასი, მცირე ზომის ტერასა უნდა გააკეთოთ. ეგრე, გამოთხარეთ. ხო. და გაასწორეთ. აქ სამხარე მეუდგებთ კარგად. მაგალე ჩვენ შევავსეთ ბილიკებიდან ამოღებული მიწი. ჩვენ გავაკეთეთ 5 მეტრიანი
სათესი კვალი, რომელიც აბსოლუტურად შეეფარდება ჩვენს მოთხოვნილებას. კვალის სიგანი არის 1 მეტრი, დახრილობა გვერდების არის 40-45 გრადუსი, სიგრძე არის 5 მეტრის. ისე რომ ამ საქმეში ჭარბტენიანი პირობებისათვის ჩვენი მისია შევასრულეთ. ჩვენ დაგვრჩა ერთი კვალი კიდე თანაბარი ზომის ნიადაგზე სათესი კვალის გაკეთება. აგერ არის ეს სანიმუშო ფართოებზე რა გავაკეთეთ პირველ რიგში? ან რისთვის გავაკეთეთ? ესე იგი ჯერ დავგეგმეთ ჩვენი ეს ფართობი, რომელიც გამოყოფილი არის ჩვენი სანერგისათვის. პირველი გავაკეთეთ ჩვენ მშრალი პირობებისათვის. აგერ არის მშრალი პირობებისათვის სათესი კვალი, რომელიც სათესი კვალი თავისი ბილიკებიანად სიმაღლით უნდა იყოს დაახლოებით 20 სანტიმეტრი 25 სანტიმეტრამდე. აქ არის ახლა 20 სანტიმეტრი. ნიადაგი მოსწორებულია დასათესად უკვე მზად არის. ბილიკები გაკეთებულია, ბილიკები გვერდებზე მიტკეპნილია, რაც საშუალებას მოგცემს იმას, რომ წყლის წვიმის მოსვლის შემთხვევაში ჩაიწრდება დაბლა ყველაფერი სინესტე შეიკავებს ერთად. ამისათვის ჩვენი მისია მშრალი პირობებისათვის სათესი კვლის გაკეთების საქმეში შევასრულეთ. გაკეთებულია მეტრი კვალი სიგანე, ბილიკის სიგანი არის 50 სანტიმეტრი, დახრილობა კვლებში არის 40-45 გრადუსი. ამისათვის ეს მშრალი პირობებისათვის დავამთავრეთ კვალის გაკეთება. ეხლა შევიდეთ შემდეგი კვალი. შემდეგი კვალი არის ჭარბტენიანი პირობებისათვის. ჭარბტენიანი პირობებისათვის კვალი უნდა იყოს აუცილებლად ცოტა მაღალი და უნდა ბილიკები უნდა იყოს დაბალი.